ახალი წლის მოახლოებასთან ერთად წიწვოვანი მცენარების მოპოვებასა და ტრანსპორტირებაზე კონტროლი მკაცრდება. სამართალ დარღვევის შემთხვევაში ჯარიმა პირველ ჯერზე 2000 ლარი იქნება. განმეორების შემთხვევაში კი სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა დადგება. დაანგარიშდება გარემოსთვის მიყენებული ზიანი, თუ ის 1000 ლარს აჭარბებს აღიძრება სისხლის სამართლის საქმის სასჯელი, იქნება ჯარიმა ან 1-დან 3 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთა, ხოლო თუ ზიანი 3000 ლარზე მეტი იქნება, სასჯელი 5-დან 7 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. წიწვოვანი ხეების და მცენარეების კანონიერად მოპოვება სანერგეებში, პლანტაციებსა და საკარმიდამო ნაკვეთებშია შესაძლებელი. უკანონო რეალიზაციის წესის დარღვევაზე კანონმდებლობით განსაზღვრულ სანქციებს ემატება გარემოზე მიყენებული ზიანიც. თუ ზიანის ოდენობა აღემატება 3000 ლარს, სასჯელი ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 5-დან 7 წლამდე. მოუწოდებთ მოსახლეობას სადღესასწაულო დღეებისთვის გაანადგურებენ ბუნებრივ სიმდიდრეს, ყოველ გამოვლენის სამართალ დარღვევაზე გატარდება კანონმდებლობით განსაზღვრული მკაცრი სანქციები.